საგარეო საფრთხოებისა და თავდაცვითი პოლიტიკის საკითხების შესახებ საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს ბუდაპეშტი ევროკავშირის წევრი და კანდიდატი ქვეყნების ლიდერები ევროკავშირის გაფართოების საკითხებზე მსჯელობენ. კონფერენციაზე იმყოფება საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი, რომელმაც სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ გაფართოების მოლაპარაკებების დაწყების დაგვიანებამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას ქვეყნის პროგრესს. საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესზე ისაუბრა სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა ოლივერ ვარჰეიმი. კონფერენცია ორდღიანია, ის ხვალ 10 სექტემბერს დასრულდება. Ძვირფასო კოლეგებო, ამ უკიდურესად კომპლექსურ გეოპოლიტიკურ კონტექსტში ევროკავშირის გაფართოების სტრატეგიული მნიშვნელობა უდავოა. წარმატების მისაღწევად ჩვენ სამართლიანი და შედეგებზე ორიენტირებული გაფართოების პროცესი გვჭირდება. გასულ წელს ევროკავშირმა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მიანიჭა საქართველოს, ევროპაში ყველაზე მოწყვლა და ყველაზე მტკიცე ევროპული მისწრაფებების მქონე ქვეყანას. ჩვენ კარგად ვიცით, რა არის რუსული აგრესია. გამოცდილი გვაქვს, რამდენად რთულია ქვეყნის ტრანსფორმაცია უსაფრთხოების გარანტიების გარეშე, როცა რუსეთის მიერ გრძელდება საქართველოს რეგიონების ოკუპაცია. მიუხედავად ამისა, მოახერხეთ ხელშესახები პროგრესის მიღწევა და საქართველო ვაქციეთ მიმზიდველ ქვეყნად უდიდესი შესაძლებლობებით, რომელსაც შეუძლია წვლილი შეიტანოს ევროპის უკეთესი მომავლის ფორმირებაში. თუმცა გაფართოების მოლაპარაკებების დაწყების დაგვიანებამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას ქვეყნის პროგრესს და გამოყენებული იყოს როგორც დესტაბილიზაციის ინსტრუმენტი, როგორც ეს მოხდა ორი წლის წინ, როდესაც საქართველოს უარი ეთქვა კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. დაუსაბუთებელი აღქმების საფუძველზე უკრაინისა და მოლდოვასგან განსხვავებით, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე გაძლიერება არის ინვესტიცია ევროპის უსაფრთხოებასა, სტაბილურობასა და კეთილდღეობაში. აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ ევროკავშირმა აღიაროს საქართველოს პროგრესი და მიღწევები და გაწევრიანების მოლაპარაკებები დაიწყოს გაჭიანურების გარეშე. ჩვენ მივიღეთ ისტორიული გადაწყვეტილებები გასულ თვეებსა და წლებში და მე ვამაყობ ამ კომისიის წარმატებით გაფართოებასთან დაკავშირებით, რადგან ეს მართლაც შთამბეჭდავია. ჩვენ მივიღეთ 4 ახალი განაცხადი ორგანიზაციის წევრობისთვის. ეს ქვეყნებია უკრაინა, მოლდოვა, საქართველო და კოსოვო. კანდიდატის სტატუსი მიენიჭა უკრაინას, მოლდოვას, საქართველოსა და ბოსნია და ჰერცეგოვინას. საქართველოსათვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ დაადასტუროს ევროკავშირის გაწევრიანებისადმი მისი ერთგულება და ევროკავშირის გზაზე წინ წაიწიოს. კანდიდატებმა და პოტენციურმა კანდიდატებმა უნდა აჩვენონ სრული ერთგულება რეფორმების განხორციელების მიმართ. პარალელურად ჩვენ ასევე უნდა ვუზრუნველყოთ, რომ გაფართოების პოლიტიკა დარჩეს სანდო, პროგნოზირებადი, დინამიური. ევროკავშირი მზადაა გაფართოებისთვის და მზად არის მიესალმოს ახალ წევრ ქვეყნებს უახლოეს წლებში.